빨리 이제 다가 따로. 아마 프린다 잠잠새 하시야제 모긴과는 우스모세 이카비카제 트웬시칠리 트위트랩스트레스 낙소데세스 호에스 디메트레투켈로테파 Sak me sveru gritaus, modi, da itre drem, toro leptan ertat, kamar txopam, rogur jart. Rogur tzki meak etxemo egi bimutz. Xuki hartxa mikro, de? Xuki hartxa mikro. Txin deba. მოგესალმებით. კი აღარ ჩამიქრო, კარგი შუქი. აი ასე მოგავასდი, მოკლედ. არ მეგონა დღეს თუ მოვიდოდი სიმართლე რომ გითხრათ. მთელი დღეა დილიდან რაც გავიღვიძე. ვალაგე, ვალაგე, ვალაგე. სამზარეულო ის ოთახი, ეს ოთახი, ტანსაცმელები რეცხვა, მოკლედ ყველაფერი. ძლივს მოურჩი და ისეთ ხასიათზე ვიყავი საშინელ თან ამ ყველაფერს ვაკეთებდი. განაცუდ ხასიათზე ვიყავი, ცუდად გრძნობდი თავს და მაიც ვაკეთებდი, იმიტომ რომ გუში რომ მინდოდა და არ გამომივიდა. სტაცალი ლუმხელი და გადმომიგდო აკეთე. გაგიღო? არ დამაცდი. მოკლედ, აი ასე, თელი დღე ვალაგებ როცხე. ჩამოხსენი შალი, გავფინე, ჩამოხსენი. სამაგიეროდ ყველაფერი მოვისტუმრე, რაც მინდოდა. არ დააგდო დედი. აქ დადები. ასე. ხო დედა, გაგიბრაზდება დედა. ლაივის ჩართვა მინდოდა. ლაივის ჩართვა გინდა ლიკა? რა გაყვირებს? გაგიღო, დაგეხმარო? დაგეხმარო? ლილუ დაკავებული არის ჩემი ნივთების, ჩემი კოსმეტიკის. იქით აქეთ გადაადგილებით სხვადასხვა კუთხეებში. ცოტა წყნარადე. წყნარად. შვიდეთ. ოი. ოი. ეს. ოი. ნორჩი ყველაფერს. მე მოწესრიგდი ცოტა. ჩემი საკუთრო მოგწონთ. გაგიშებულა ასე. რაღაცნაირად დაწყნარდა მე მგონი. ეჩუბებოდა უკვე. არა და ისე დავიღალე დღეს და მაინც მეთქი არა, მე რაც მინდოდა მე რაც მიხარი იმისაც გავაკეთებ. დილამისა ჩაიარა ვლოგის გარეშე. არადა ძალიან ადრე გავიხურე, მაგრამ მინდოდა რომ დღეს დამეთმო სახლისთვის დრო. და ესე. აკეთე მამაიც, ვითომ რაღაცა ჩაურთი, მაგრამ ვიცი რომ არა ინტერესებს. ალბათ ცოტა რა დაწყნარდეს მეთქი. და მოგწიდე დრო არ მეჩხუბო. ცოტა შორს მინდა დაუჯდე. მაგრამ ხო ასე იკითხებოდი ჩემ ზედაზე. გაგიშებული ვარ ისე მომწონს თქვენს ფიქრს. რაღაცნაირად მიხდება მე მგონი. ძალიან მომწონს. არც კი მჯერა რომ ხასიათის გამომიკეთ და ცოტა. ხო, ეს უნდა წავშალო, მართლა დამავიწყო სადავდე. ეს აცტონი მოვიტანე, აბაზანაში მქონდა.
ახლა და ამარჯიოთ ახლა ჩვენ. მე მგონი ეს ლაკი მინდა. ესეთი აღია ია სამის ფერიც არის რაღაც ნამდვილი საყვარელი. საყვარელი ფერია. აი ხო პეპა. გოჭი პეპა. პეპა თუ არ ვიცი რა ქვია მაგას. რომელი ოჯახის წევრია? სათვალებიანია. ახლა ჩემი საათი. დღევანდელი დღე ესეთი იყო. აა რეცხვა ლაგება და ასე შემდეგ. სამეგრელ კმაყოფილი ვარ კიდევ ვიღალე. მაგრამ კმაყოფილი ვარ ჩემი დღევანდელი შემოქმედებით. მერე აი როგორც ძალიან რო დავიღალე, უკვე ჩამოვჭექი და უკვე მეტირებოდა. ისე დავიღალე. ძალიან ბევრჯერ მიდიოდა, მიმეგდოდა. მე გააგრძელე, მაგრამ არა, ის მეორე ჩემი თავი კიდე მიცხდა რომ ასლაპარაკო. ახლავე მორჩი ყველაფერს და მერე ის კიდე ისაკეთე. ხანდახან ესე ჯობია, იმიტომ რომ ჯობია ესე უკეთესად მეიგზნო თავი. ახლა კარგად გვსწრაფდა, მაყოფილი ვარ. შემიძლია. ძალიან მინდა ლაივის ჩართვა. ძალიან და ლილუ მაგაც მაინა უნდა გამოვრთო, ის მაინც არ უსმენს. ესე გამოვრთე, არ უყურებს მაინც. აგერ კარა დაქვს ნახე მომღებული და იქ რაღაცა შეხედეთ. ვიცი რა შვება, აზრზე არა ვარ. უყვარს ეს ადგილი. ესე. ასე შემოგარგებო. თქვენ როგორ ხართ? მოგიკითხავთ ყველას. კომენტარებში ნახე, ერთი ორი კომენტარი ისეთი. არ გამოვაკლდეო და რაღაც და მოკლედ, ვისაც სურვილი გაქვთ, მომწერეთ მესენჯერზე. მისაც ფეისბუქზე არ ყავართ. კლიკა მეგრელი ვარ იქაც. ლათინური ასოებით. და მომწერეთ. მისაც სურვილი გაქვთ რომ მოხვიდეთ და მე ავარჩი ვერც დღეს. როცა ყველას ეცლება, ვინც იქნება, ორი ადამიანი, სამი, ხუთი, ხმეტი, არ ვიცი თუ იქნება, არ ამგონია. იმიტომ რომ ვისაც ჩემთან აქვს ახლა ყოველდღიური თუ არა ძალიან ხშირი კომუნიკაცია, ზოგი არ ცხოვრობს აქ, ზოგი საზღვარგარეთ არის. მოკლედ, მე გამიხარდება. ვისაც გაქვს სურვილი. ძალიან გამიხარდება. დედი რა საწვალი მაქვს? ასე ჩემკარგებო, ვისაც ნებოთ. მე გელოდებით. პირადში გავისაუბრებთ და ყველას როცა ეცლება, ვისაც როგორ აწყობს, ისე გავაკეთეთ. ეს. კერე ხუმრე მე. მე რა ვიცი ეს თამის როდის მოახერხებ ახლა უფრო შემიძლია ალბათ. ნელამში ის ახველას ჩაუდე ნენა. ხო, გოჭი, გოჭი თქვი, გოჭი. გოჭი თქვი და გოჭი. აი და მაცდი ხოდე. რა ქნა? და შენ ხო ბოთლში ჩაგისხიდე? შენი ბოთლი სად არის?
აი ბოჭიკო, მაგარ მომცა. იმედი არ გამიდე ხოს. მეორე უკვე გაწდა. კონჯობია მე წავისო ხო, რა დაიძინებს. ეს მიშლის ახლა ლაპარაკშიც და ისე რა. აი ესე ვიჭდები. კარგი. არ ქნა ესე არ შეიძლება. წადი ითამაში. აღარ ვიცი, ანუ რაღაც ახალი სათამაშო. მაგრამ არ ვიცი, რა შეიძლება ვუკრიდო ისეთი, რომ ცოტა გაერთოს და უცებ არ მოპესრდეს. მალე პესრდება ყველაფერი. არ ვიცი. აქ მაღაზიაში ესეთი არაფერი არ არის და ბაზრობაზე კიდე. შოდის მოხვდები მე და როგორ არ ვიცი. ჩუკუ ჩუკუ მატარებელი გამხედა. ჩენი კულის გამხარებელი. ჩუკუ ჩუკუ მატარებელი. მოგეწონა? ხო. მოკლედ. გეუდებით, ვისაც სურვილი გაქვს. მესენჯერში. ახახა. ამოთახში იმიტომ შეგვიდე ვიფიქრე რომ თქვი დავშდებით ნაკის დაიშრებ. რა მოხდა? ამიერტი. გეთკინა, მოდი, მოდი ჩემთ. მოდი, რამდე ჯერ გითხრა დედიკო, მან ფრთხილად უნდა იყო. დღეს არა და ხვალ წავალ, თავბოთ უკვე მიეს ახალ წავალ. ეს ძალიან დავიღალი საერთო დროს ასეირნოდ გამოხარ. თან ახალი მოპისყიდ ამინდა. ჩემი რაღაცა გაფუჭდა ძალიან მაწვალებს და ნუ ყვირი ხარ და რა იყო? რატო ყვირი ხარ? ხო ვიცი. ფიქრობ გარეთხوار გავყვანო ისე მაინც მან აქ ისეთი ადგილია რომ ვასეინებ გარეთ შუქანები და ტროტუარზე ადგილი არაა რიარო მანქანები დგანან სულ ამიტომ ხილათები რა ვიცით მეტი არ ვიცი მოდა და საუბარი მაგრამ აზრი გამექცა მე რამდენით ვენჯერ გამაწყვეტინა ამ პერსონსაც საუბრო ხმაური მოდი ჩემთან შენ მაინც გამოჩით შენი ლაპარაკე მოდი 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 მასე არადე მასე არადე თუ ხო ესე ფრთხილი ახლა იქით ჩამოდი დედო ხა მიდი არ მოხვალ ჩემთან, კარგი იყავ, მე არ გაძა. ლილოს უსმენთ. წავალ ახლა იქით ნახოთ, აბა. გამოდი თუ არა. მოდი და გაიერდე. და რა გავიკიდო? მოდი, მოდი მივესალმოთ ერთად. მივესალმოთ ერთად ჩვენს მაყურებლებს. მოდი. იქით გავალ ახლა და ნახოთ აბა თუ გამომყვება. წავიდე მე. წავიდე? წავიდით.
წავედით? ეს იყარ უნდა მეტყვა, წავედით და გარეთან დადგება. წავედით, ნახოთ აბა. ჟაუდე, მიდი აბა, ეშინია? თქვი. ეს არის სკუტერი, თქვი? სკუტერი. თქვი? სკუტერი. მაზე ვერ გადავწყვიტე მოკლედ. ხანდახან შემომიტევს ხომ მინდა ეს წითელი. მოკოსპე. ხანდახან კიდე ისეთი კარგია. ისეთი ახლა ისეთი ფუშფუშაა და ისეთი ნაზია რომ მინანება და რა ვიცი აბა ხან ისე მინდა ხანას და ვეღარ გავიგე. ხან ესე მომწონს ძალიან ხან ის მენატრება ძალიან. რა რთულია. ეს მომწონს ეს დღეები, ესე მომწონს. მაგრამ ხოლმე შემიღება მაინც აქ ჭაღარები მაქვს. ესე არ ჩანს. შუაზე გადაყოფილი როცა არის, მაშინ უფრო ჩანს. და შევიღება ალბათ, რა ახლა რადგან ახლა არ მინდა გაღიავება და მსგავსი რაღაცა გაღიავების გარეშე ის ფერი არ იქნება, რაც მე მინდა, ამიტომ მე პრომეტი ასე ვთქვათ მოვლა სჭირდება რო აღვადგინო ეს რაღაც დაზიანებულად იქნება რაღაცა და ჯობია მომავალში ახლა ნამდვილად ძალიან მალე ვიღლები და არ მინდა ამდენი ვაწოლო ჩემი თავი ამიტომ რაიმე ლამას ფერს ავარჩევ ისიც ჩემი ამ წამისფერი იქნება ალბათ სამავისფერი რაღაცა ისეთი ჩემი ფერის ანუ ბუნებრივ თანახმას. რა დავაწინებ მე რე ჩავწერ ვიდეოს აუ. თუ ძალიან გვიანი არ იქნება. ნახმაოში. წავედი, ჯობია წავედი. მადლობა. ყველა ძალიან დიდი მადლობა. ვერ ჩავწერე ისე ვლოგი როგორც მინდოდა, მაგრამ დღევანდელი დღით კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ ყველაფერი რაც მინდოდა გავაკეთე. ჩემი ძველი ემოპი მინდა რომ გადავაკეთო და ახალი ვიყიდო. რო კარგად მოვწმინდო ახლა როგორც მე მინდა, ის მაწყალებს ძალიან და დავანებეთ არ მომიწმენდია ის. აქ არის ერთი მაღაზია არის რაღაც ვარიანებს ეძახიან. თვითონ ვარიანი რაღაცები ეკიდება. მანდ იყო ერთი ცალი მაგა და ისიც დაზიანებული. მოვიტანთო აი როდის მოიტანენ მინიც. თვითონ და მოუწევნა. მოიტან ხვალ ალბათ. ძალიან ჭირდება ძალიან. და არ მინდა რომ მაწვალებს. ამიტომ ხვალ ის მოგხდებაში. დანარჩენი თილის მოვა. თილის მიდა ძალიან. ძალიან მიდა თილის ლუკი. დალაგებული სახლი. აფრიკაც კრიერებული რქვა. შენადგები. და მხოლოდ რაღაცებს წაიტყაპნი. მე დაჭდები და ისაუბრე. როგორ დამხატე ნახეთ. მოკლედ კარგ საღამოს გისურვებთ. ნაპატიეთ რომ დღეს გუშინას დიდად არ მიაქტიურია. ცნობით ამ კარგად დღესაც დღეს აი საქმეები გავაკეთე რაღაც საჭირო იყო უფრო საღამოს კი გამოვკეთდი. რა ხდებოდე? რაღაცა მაინც დამაცადე. ორი სიტყვა. წავედი. გამაგდოლილო. რილი გამაგდო, არ ილაპარაკო. მადლობა, ვინც მომისმინეთ. ვინც მელოდებოდით. მალე მოვა. ნუ ეს არის ის შეიძლება ჩავთავლა ის, მაგრამ ძალიან ხმაურობს და არ ვიცი ესე როგორ გამოვა.
არ დამაცადე? ასლო კიდევ დადამე რომ დავიწყე იგივე გამეორება. არ დააცადე დედიკოს ლაპარაკი? არ დააცადე? წყალი გინდა? მოგცე წყალი. მოგიტანო? წყალი. თქვი წყალი, როგორ მიყვარს წყალს რა ამბობს? გიშდები. თქვი აბა წყალი. წყალი. გაიწავეთ. აი ესე. ასეთი ვლოგი გამოვიდა, ჩემო კარგებო. ლილუმ ასე გადაწყვიტა. არა ისეთი მონდომებით მოვიდი შემიძოთ რაღაცებზე მესაუბრა. კარგად ლილუ. კარგად უთხარი. კარგად. უთხარი კარგად. არა. კარგად. ой, ничего сейчас. Кай. Шамоко. Кидет. Так. Как? Кагат, утхари? Утхари кагат? Эсе кагете? Кагат. Кагат. Чему хучуча? Кагат.